ხომ ქართლის გუბერნატორის ინიციატივით დღეს სამხარეო ადმინისტრაციაში საჯარო და კერძო სკოლის დირექტორებთან შეხვედრა გაიმართა. შეხვედრის მიზანი ახალი სასწავლო წლის დაწყება იყო. დირექტორებმა გუბერნატორთან და ქალაქის მერთან იმ პრობლემურ საკითხებზე ისაუბრეს, რომელიც სკოლებში დგას. Ახალ სასწავლო წელს რუსთავის რამდენიმე საჯარო სკოლა ჯერ კიდევ მოუგვარებელი პრობლემებით ხვდება. მე-15, მე-18, მე-20, 23 და 25 სკოლის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ სკოლებში ყველაზე პრობლემური საკითხი ელექტროსადენების გაუმართაობა, რაც მათი თქმით აპარატურის მწყობრიდან გამოსვლის მიზეზი ხდება. მე-18 და მე-15 საჯარო სკოლის დირექტორების განცხადებით, მათთან ყველაზე მწვავედ შიდა კომუნიკაციების საკითხი დგას, რაც სასწრაფო მოგვარებას საჭიროებს. ელექტროგაყვანილობის პრობლემაა, დავაყენებ განათლების სამინისტროს წინაშეც და დავაყენებ ქალაქის წინაშეც და იმედია რომ დაგვეხმარებიან. ასევე რუსთავის პრობლემა არის, სარდაფებში წყალი დგება და იგივე პრობლემა აქვს ჩვენ სკოლას. საუბრეთ სკოლის დირექტორებმა აღნიშნულ პრობლემებზე, რომ სკოლაში რა პრობლემებია. კერძოდ ჩემ სკოლაში არის ღობის არარსებობის პრობლემა, კერძო დასახლებასთან არის მე-18 სკოლა ფალიაშვილის მიმდებარე ტერიტორიაზე მოთავსებული. შესაბამისად გამოდის ხელფეხა საქონელი, გვიზიანებს ნარგავებს, საფრთხეს უქმნის კიდე ბავშვებს, ძაღლებმა წაწვა ძაღლების შემოდინებაც ხდება სკოლაში და ასევე მეორე პრობლემა, ჩემი სკოლის სარდაფი გრუნტის წყლებით არის სავსე. ამ და სხვა საკითხებზე იმსჯელეს დღეს ქვემო ქართლის სამხარეო ადმინისტრაციაში. გუბერნატორის ინიციატივით გამართულ შეხვედრაზე სკოლის დირექტორებმა მხარის პირველპირ და ქალაქის მერს ყველა პრობლემურ საკითხებზე და მიღწევებზე ესაუბრნენ. ვიცოდეთ რა რაღაც პრობლემები იყო, ჩვენეს ინფორმაცია ქონდა. უშუალოდ მე ვიღეთ პირველი პირებისგან, დირექტორებისგან ინფორმაცია. ჩვენ უკვე მერიის მეშვეობით შევძლებთ, რომ სპეციალისტები მივიდნენ, აღწერონ აღნიშნული პრობლემები და შესაბამისად უკვე ვიცით როგორ შეიძლება გადავწყვიტოთ და ერთად ვიმუშავებთ განათლების მეცნიერების სამინისტროსთან მჭიდრო კონტაქტში და შევეცდებით, რომ სასწავლო წელი მართლა ხისეულად დავიწყოთ. მსგავსი სახის შეხვედრების გამართვა გუბერნატორის ინიციატივით პერმანენტულად მოხდება.